დაიწყო თუ არა არჩევნების გაყალბება ქართულმა ოცნებამ. პირმა, რომელიც დღეს ისნის საუბნო, საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციისთვის მივიდა, აღმოაჩინა, რომ საუბნო კომისიაში ნეიტრალურ წარმომადგენლად უკვე რეგისტრირებული იყო. საუკო კომისიის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ქართული ოცნება და გამგეობები მოქალაქეებს მათი ნებართვის გარეშე არეგისტრირებენ. რა გაყალბების სქემაზეა საუბარი და რას ამბობენ ცენტრალურ საარჩევნო ადმინისტრაციაში? რატი წერავა გვიერთდება თემის დეტალებით, რატი გისმენთ? წინა საარჩევნო დარღვევის შესახებ, რომელშიც სავარაუდოდ ჩართული არიან ქართული ოცნების კოორდინატორები და გამგეობების თანამშრომლები, ცნობილი მას შემდეგ გახდა, რაც ერთ-ერთი პირი დღეს მისულიყო ისნის საოლქო საარჩევნო კომისიასთან. მას სურდა, რომ დაერეგისტრირებია საკუთარი თავი, როგორც საუბნო კომისიის წარმომადგენელი 2021 წლის თვითმართველობის არჩევნებზე. საუბარი არის წარმომადგენელზე, რომელიც არის ობიექტური და მას არანაირი კავშირი არ აქვს რაიმე პოლიტიკურ პარტიასთან, და მან აღმოაჩინა, რომ ის უკვე დარეგისტრირებული იყო ამ სიაში, სავარაუდოდ ქართული ოცნების კოორდინატორის მიერ. სწორედ ამის შემდეგ დაიწყეს საუბნო კომისიის წარმომადგენლებმა გადამოწვევა ამ სიის და აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა ამ ადამიანებისა არ იცოდნენ იმის შესახებ, რომ ისინი დარეგისტრირებული იყვნენ ამ სიაში. ნაწილი კი ამბობს, რომ ისინი ინფორმირებული იყვნენ იმის შესახებ, რომ სიაში არიან და დარეგისტრირებული იყვნენ ქართული ოცნების კოორდინატორების ან გამგეობების თანამშრომლების მიერ. ეს კი კანონით არის აკრძალული, რადგან ადამიანი, რომელიც დარეგისტრირებული იქნება ამ სიაში, მას არანაირი კავშირი არ უნდა ქონდეს რაიმე პოლიტიკურ პარტიასთან. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით ვესაუბრეთ სწორედ ამ საუბნო კომისიის თავმჯდომარეს, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ ინფორმაცია ამის შესახებ არის ტყუილი, დეზინფორმაცია და არ ხდება რაიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მხრიდან ადამიანების დარეგისტრირება ამ სიაში. მარიჯან ციბაზე, ბოდიშ გიფტით ვერ წავიკითხე. მე ნანა ვარ ისნის საოლქოდან, გირეკავთ. თქვენ რა ნომერ უბანზე შემოიტანეთ განცხადება? მე არ შემოგიტანია, ჩემო კარგო. დიახ. არ შეგიტანია, ანუ არ იღებ წელს მონაწილეობა? არა, არა, არა. ოლქში ყავით მისული ნამდვილად? არა, ოლქში არა, ოლქში არ ვიყავი მე. აბა? ვერ შეფოთრაზე რომ ვიყავით, კაცო. ისნის რაიონი. მე მონაცემები გადავედი, ჩემი მონაცემები, ჩემი ის არის უბნის ცენტრ ქალაქში არ ვიყავი. დიახ. მე ჩემი უბნის ქეთინ გადმოხდა თქვენ. მას ხოველ მეტყვით ქეთის? აი მე დაგვარია ქეთის. დინარ კოორდინატორია ქართული ოცნების? ზოგიერთ მათგანმა განაცხადეს, რომ ოლქში კი არ ვიყავი მისული, არამედ მუნიციპალიტეტში გამგეობაში, კონკრეტულად რომელიმე ადამიანების სახელები და მისახელეს თანამშრომლები ყოფილან გამგეობის, რომლებმაც თვითონ გამოთქვეს სურვილი და გამოგზავნეს ამ ადამიანის მონაცემები. ანუ ამ ადამიანები არ იციან, ან თუ იციან, პარტიული აქტივი ეხმარება. ამ შემთხვევაში ადგილი არ ქონდია, უბრალოდ ის ადამიანი არ იყო აქ მოსული და ელექტრონული ფოსტის მეშვეობით ჰქონდა საბუთები გადმოტანილი. თქვენ მომწონს, რომ საერთოდ არ აპირებს მონაწილეობის მიღება? აპირებს მონაწილეობის მიღებას, უბრალოდ ელექტრონული ფოსტის მეშვეობით ხომ არ საბუთები შემოტანილი? არ აქტიური რომ იყვნენ ადამიანები, გამორიცხავთ რომ პარტიის მიერ გამორიცხავ? გამორიცხავ, რა თქმა უნდა. სიაში მოხვედრილი ადამიანები უნდა იყვნენ ნეიტრალური, მათ არანაირი კავშირი არ უნდა ჰქონდეთ რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან, თუმცა როგორც ნახეთ, დღეს გარკვეული პირები რეგისტრირდებიან და მათ საერთოდ არ იცენ იმის შესახებ, რომ დარეგისტრირებული არიან და სავარაუდოდ მათი დარეგისტრირება მოხდა ქართული ოცნების კოორდინატორების მიერ. ნაწილი კი ამბობს, რომ იციან, რომ დარეგისტრირებული არიან, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ კანონდარღვევა ხდება, როდესაც დარეგისტრირება ხდება კოორდინატორების ან გამგეობების თანამშრომლების მხრიდან. სწორედ ამაზე საუბრობენ ის ადამიანები, რომლებიც კარგად იცნობენ ქართული ოცნების მეთოდებს, საარჩევნო მეთოდებს წინა საარჩევნოთ, მათ შორის არიან აკაკი ხუსკევაძე და აკაკი კობალაძე, რომლებიც ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ უკვე დაიწყო გაყალბება და ის, რაც დღეს ვიხილეთ, არის უკვე სისხლის სამართლის დანაშაული. გვაქვს უკვე დოკუმენტების გაყალბებასთან, ეს არ არის საუბარი, რომ ვიღაცა რაღაცა დააშავა ან გააფუჭა, პირდაპირ აყალბებენ დოკუმენტებს და შესაბამისად ამ დოკუმენტების გაყალბების შედეგად აღმოჩნდა ვიღაცა ქალბატონი, რომელიც მივიდა დასარეგისტრირებულად და მისი განაცხადი უკვე საუკო საარჩევნო კომისიაში დევს. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე გვაქვს სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის დოკუმენტის და ხელმოწერის გაყალბება. ესეთი ფაქტი ახლა დღესდღეობით პირველი აღმოჩენილი ესეთ ფაქტია, თორე ესეთ ფაქტები უკვე მრავლად არის საქართველოს საარჩევნო სხვადასხვა საოლქო საარჩევნო ადმინისტრაციაში და როგორც აქამდე ხდებოდა, ზუსტად ესევე აპირებს ქართული ოცნება გააგრძელოს.
საუბნო კომისიაში ნეიტრალური წარმომადგენლების არჩევა უკვე 17 აგვისტოდან განახლდება. ეს ადამიანები ამ ადამიანებს არანაირი კავშირი არ უნდა ჰქონდეთ რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან, თუმცა მესამე სექტორში ამბობენ, რომ უკვე გამოჩნდა იმის ნიშნები, რომ ქართული ოცნება არეგისტრირებს ამ ადამიანებს და ისინი დაკავშირებული არიან მართველ პარტიასთან. სწორედ ამიტომ ისინი ამბობენ, რომ უკვე ქართულმა ოცნებამ დაიწყო გაყალბებები 2021 წლის თვითმართველობის არჩევნებამდე ორი თვით ადრე.